როგორ გავზარდოთ ჩვენი კვალიფიკაცია, როგორ გავაფართოვოთ ჩვენი თვალსაზიერი თანამედროვე განათლების, კვლევების, ახალი ხედვებისა და ინოვაციების ხელშეწყობის გზით. ვიჟენ უნივერსიტეტი წარმოგიდგენ გადაცემას განათლება, რადიო იმედის დღის არხზე. ვიჟენ უნივერსიტეტი, შექმენი შენი მომავალი. დღემში დობისა მოგესალმებით. თქვენს მე რადიო იმედს გადაცემით განათლება დღის არხზე სტუდიაში მუშაობ ნინი ხუგაშვილი და თანაწამყვანი გახლავთ მამუკა ხანთაძე, რომლის სტუმრობაც ყოველ ოთხშაბათს არის დიდი პატივი ჩემთვის. მოგესალმები მამუკა, მადლობა მინდა გადაგიხადო რომ კიდევ ერთხელ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენს მსმენელს ვეტყურებ დღეს არის სეზონის ბოლო გადაცემა. თუმცა ახალი სეზონიდან დავუბრუნდებით დღეეთერს კლავდებიათ ვიჟენ უნივერსიტეტთან ერთად და დღეს უნდა ვისაუბროთ ასევე ძალიან საინტერესო თემაზე ჩვენი მსმენელისთვის ალბათ რაღაცნაირად ყურში ხდება ხოლმე ყოველთვის როდესაც ვამბობ მაგრამ ნამდვილად ასეა ყოველ ოთხშაბათს აღმოჩენების პერიოდი მაქვს ხოლმე და ერთ-ერთი მთავარი აღმოჩენა ასევე დღეისთვის ვიჟენ უნივერსიტეტთან დაკავშირებით არის ის რომ გავიგესწავლების აბსოლუტურად განსხვავებული ფორმატს ქონიათ მაშინ როდესაც მე ამჯერადაც მაქვს რაღაც აქტიური სტუდენტობის პერიოდი და ერთი სული მაქვს ივლისის ბოლომდე მივიდე რომ შემდეგ რაღაცნაირად შრობულებაც და უნივერსიტეტის სასწავლო პროცესისგან დასვენებაც ეს კარგად შევიკრიბო აღმოჩნდა რომ ზაფხულში თქვენ სწავლობთ მაინც. კი, ეს მარიამ უკეთესად გვეტყვის რა სტუმარი და აუცილებლად წარვადგენ. მე სხვანაირად წარვადგენ, ყველაზე უფრო გაღიმებული ჩვენი თანამშრომელია. კი, სულ იღიმება, რაც არის ძალიან აუცილებლად და საუკეთესო, ასე ვთქვათ, იარაღი ბევრი საქმის ყველაზე მე იღიმება და შესაბამისად ყველაზე კარგად აკეთებს საქმეს. აი, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის. ძალიან დიდი მადლობა. ყველაზე ღიმილიანი თანამშრომელი ერთ-ერთი ხო? ვიჟენ უნივერსიტეტის უნდა წარვადგინოთ სტუდენტური სერვისების ოფისი აქვს ვიჟენ უნივერსიტეტს და სწორედ ამ ოფისს ხელმძღვანელობს მარიამ შოშიაშვილი. მოგესალმებით, გამარჯობა. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მე დღეს შევეცდები ამომწურავად გაგცეთ სერვისების განვითარების სამსახურთან დაკავშირებულ ამოსულ კითხვაზე ყველა საჭირო ინფორმაცია მოგაწოდოთ. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რას გულისხმობს? ეს არის სტუდენტური სერვისები. რას გულისხმობს თქვენი უნივერსიტეტისთვის, რადგან მე როგორც ვაკვირდები, აბსოლუტურად განსხვავებულია სხვა საუნივერსიტეტო, ასე ვთქვათ, დაწესებულებებისგან ბევრი რამ თქვენთან და სწორედ ამიტომ გეკითხებთ. ეს არის კულტურის ჩამოყალიბების, კულტურის განვითარების, ცხოვრების სტილის განვითარების, აი რა ეტაპზეა, რა არის თავი საქმიანობა თქვენი და როგორ ხედავთ სამომავლოდ პროცესს ზოგადად. მოგახსენებთ რომ როგორც ასე ვთქვათ ვიჟენ უნივერსიტეტისთვის დამახასიათებელია ჩვენ რაღაც გვიყვარს ყველაფრის ცოტა განსხვავებულად გაკეთება. ცოტა მსუბუქად თქმა უნდა. ნამდვილად. ამაში არსებითად მოიაზრება ასევე სერვისების განვითარების სამსახურიც. ეხლა რას გულისხმობს თვითონ ეს სამსახური? პირველ რიგში ეს არის დაფუძნებული ერთი ფანჯრის პრინციპზე. რეალურად ყველა სტუდენტი, დაინტერესებული პირი, ლექტორი სასწავლო პროცესთან დაკავშირებულ ნებისმიერ საკითხს არკვევს ეკოკამპუსის ფრანტში, ასე ვთქვათ, ფრანტ ოფისში. ჩვენ ვცდილობთ, მე და ჩემი თანამშრომლები, რომ მაქსიმალურად სრულყოფილი ინფორმაცია მივაწოდოთ, რაც და თუ კითხვები შინაარსი აღემატება ჩვენს უფლებამოსილებას, ვცდილობთ რომ დროულად გავარკვიოთ, ასე ვთქვათ, ვეკონტაქტებით როგორც იმეილის საშუალებით, როგორც პირისპირ, ასევე სატელეფონო ზარების მეშვეობით. რაც შეეხება ეს სასწავლო ნაწილთან დაკავშირებულ ამ შუამავალი სტუდენტსა და უნივერსიტეტს შორის. ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელი მნიშვნელოვანი ხიდი ყოფილხართ. ძალიან საპასუხისმგებლო, ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე მეტნაკლებად რთულიც. რაც შეეხება ამ სასწავლო პროცესის, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფას. ამასთან ერთად გვაქვს ასევე ფეხბურთის კლუბები, ასევე ვაპირებთ რომ გავაკეთოთ ხელოვნების კლუბი, სადაც ეს თვითონ სტუდენტებისგან წამოვიდა დაინტერესება, შემდეგ კი სასწავლო წლიდან უკვე ბავშვებს აქვთ მოფიქრებული, როგორ უნდათ თვითონ, რომ მოგეხსენებათ რომ ჩვენ ვართ ეთნიკურად განსხვავებული სტუდენტებისგან შემდგარი უნივერსიტეტი, 70% ჩვენთან სწავლობს უცხოელი და ამიტომ ეს იყო ძალიან ხელმისაწვდომი მათთვისაც, რომ თვითონ ეზრუნათ ამ კულტურის მიმართულებაზე. ნიგერიელებმა, ინდოელებმა და ასე ვთქვათ, არაბებმა უკვე ჩამოაყალიბეს რაღაც მონახაზი და ახალი სასწავლო წლიდან ველოდებით
მოკლედ კულტურის მიმართულებით დიდ ცვლილებებს ჩვენთან და დაგეგმავ რა თქმა უნდა სხვადასხვა სახის ღონისძიებებს სიამოვნებით და ნუ ექნებათ ეს კულტურის დღეები როგორც ასე ვთქვათ სამზარეულოს მიმართულებით შეიძლება გქონდეთ სხვადასხვა ხელოვნების გამოვლინებები სიმღერაში, ცეკვაში და მოკლედ ნახოთ რა შემოგთავაზებენ ჩვენს ისინი მათ ასე ვთქვათ ეთნიკურ იდენტობას წარმოაჩენენ ამ კლუბებში როგორ იქნება ვთქვათ მისი დავიდა როცა გქონდა ჩვენ საუბარი გამოხატეს რომ რა თქმა უნდა მათ უნდათ რომ ეს თავისი ეთნიკური იდენტობის ღირებულებები უფრო ისეთი თვალსაჩინო იყოს სხვა დანარჩენი სტუდენტებისთვის თქვენ აღნიშნეთ რომ გარკვეულწილად სირთულეებთანაც არის დაკავშირებული მრავალფეროვნება, მრავალეროვნება და განსხვავებული მიდგომები შესაბამისად, იმიტომ რომ მათი დამოკიდებულებები ბევრ საკითხთან მიმართებაში არის განსხვავებული. ეს არის ერთ-ერთი სირთულე, როგორ ართმევთ ამ ყველაფერს თავს? დიახ, რა თქმა უნდა, ეს როგორც ყველასთვის ჩვენთვისაც იყო თავდაპირველად ძალიან დიდი გამოწვევა, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გავართვით თავი, იმიტომ რომ absolut ექსესებს არ ქონია არასდროს პირიქით ბავშვები არიან ძალიან კმაყოფილები, იმიტომ რომ მართლა უკვე ჩვენ ვართ ერთი დიდი ოჯახი, სადაც აბსოლუტურად ყველა ვართ განსხვავებული რასის და მეგობრული ატმოსფერო არის. აი ერთიანობას როგორ ახერხებთ? ერთიანობის შექმნას რაოდენობა მცირე არ არის თქვათ თქვენთან ანუ რაღაცა კონტინგენტი არ არის მცირე რაოდენობით წარმოდგენილი. ეს რო მოდის ჩვენთან უნივერსიტეტში ჯერ გადის ესეთი გაცნობით შეხვედრებს დათოსთან, კერესელიძესთან და იქ მე ის დაავადებას რო იღებს მისგან აი ამ სპეციალური მასო იღებს ხო მოცემულობას. როგორ უნდა გაატაროს შაბათობით არის ჩვენ. რაც უნდა გაატაროს ის 4-5 წელი აქ ჩვენთან 4-5 წელი ის უკვე სამბეჭდავი მას ახდენს მე გავლენას სასწავლო პროცესის. რადგან უნდა ჩვენც ახლა მე თვითონაც აი ტურნირი ჩავატარეთ კალბურში, თამაშობდი სტუდენტებთან ერთად, იქაც უამრავი მეგობარი გავიჩინე სტუდენტებს შორის, უცხოელებს შორის. მე რა გთხოვეს, ხანდახან გვავარჯიშე კიდევაცო და ანუ დამოკიდებულება არის აბსოლუტურად ისეთი. და მეგობრული, ძალიან თბილი, უშუალო ზომიერების ფარგლებში ყველაფერი და ეს ამართლებს. მასპინძელი როგორც მოიქცევა სტუმარიც ისე შესაბამისად მოიქცევა ბუნებრივი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხადია მასპინძლის როლს ამ შემთხვევაში და ზოგადად რა არის მთავარი მისია სტუდენტური სერვისების ოფისის? რა არის თქვენი მთავარი მიზანი და მისია? ჩვენი მთავარი მიზანი და პრინციპში მისიაც არის რომ სტუდენტები იყვნენ ბედნიერები. ანუ აქედან მოდივართ. სტუდენტი უნდა იყოს ბედნიერი, სტუდენტი კარგად უნდა გრძნობდეს უნივერსიტეტში თავს. სტუდენტს უნდა კონდეს განცდა რომ მასზე ზრუნავენ, იგი უყვართ, პატივს სცემენ და შემდეგ უკვე ის სასწავლო პროცესთან დაკავშირებული სირთულეებიც, ასე ვთქვათ, თავის დაუნებურად ლაგდება. ფსიქოლოგიური პრობლემების დაძლევაში რომ ეხმარებით, ამის შესახებ გვაქვს ჩვენ უკვე ინფორმაცია, რადგან წინა გადაცემაში სწორედ აღნიშნულ სერვისებს ვისაუბრეთ. თქვენ აღნიშნეთ, რომ თავარი არის ჩვენთვის იყოს სტუდენტი ბედნიერი. რა კომპონენტებს განიხილავთ ამის ხელშემწყობად? პირველ რიგში ალბათ რადგან ბედნიერებაზე ვამბობ და გამომდინარე იქიდან კიდევ ერთხელ ვამბობ რომ სტუდენტების დიდი რაოდენობა ჩვენთან არიან უცხოელები, ისინი კიდევ სხვა რაღაცას ეძებენ. განათლების მიღმა კიდე ეძებენ დამოკიდებულებებს, ურთიერთობებს. ეს არ არის მარტივი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი პატარები არიან, ჩამოდიან უცხო ქვეყანაში, იწყებენ სწავლას უცხო უნივერსიტეტში, უცხო გარემო და რეალურად ბედნიერებას ანუ ხაზგასმა როდესაც მოვახდინე ზუსტად ამის მიმართულებით გავუსყვაძი, რომ რამდენად შენ მიიღებ და რამდენად გარემოს შეუქმნი მისთვის საინტერესოს და სტუდენტების 70%-ს უნდა აქ დარჩენან და ანუ აქ უნდა საომავლოდ დასაქმებაც კი. ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხა რა თქმა უნდა ხა სასწავლო პროცესი რო გამართული უნდა იყოს და ნუ ხა დისციპლინა რომ უმაღლეს დონეზე არის, ამასთან დაკავშირებით არც გვაქვს არანაირი, ასე ვთქვათ, კითხვა. არც განიხილავთ. არც რამდენიმე პუნქტი ჩამოვწერე უცებ ჩემთვის, რასთან შეიძლება ასოცირდებოდეს ხელშემწყობი ფაქტორები. ერთი რომ იყო მშვიდად ალბათ. ის რომ რაღაცნაირად მოახერხოს საკუთარი თავის ინტეგრირება გარემოში და ასევე მნიშვნელოვანია პროგრესი. არა მხოლოდ სწავლების კუთხით, არა
არამედ თუნდაც დასაქმების ხელშეწყობის კუთხით. თუნდაც აი ამ რამდენიმე ფაქტორიდან გამომდინარე, რა კონკრეტულ ნაბიჯებს დგამთ, როგორ ახერხებთ, რომ სტუდენტმა იგრძნოს თავი ბედნიერად. თქვენ აღნიშნეთ კლუბები, რომელიც უკვე ფუნქციონირებს და აღნიშნეთ ასევე გეგმები, რომელიც უნდა განხორციელდეს. როგორ ეჩართულობა ზოგადად სტუდენტების თუნდაც ამ მიმართულებით? ნინი, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის კიდევ ჩემი დაკვირვებით, როგორც აი ესე არასასწავლო პროცესში ჩართული ადამიანის ჩვენი უნივერსიტეტი იზრდება დღე-დღე. ეს ხდება ამ სტუდენტების თვალწინ. ანუ პირველ კურსზე შემოსული როცა ნახარო, თქვა რაღაც სამი აქტივობა იყო სულ. მესამე კურსზე ნახარო უკვე 10-მდე ეს აქტივობები გაზრდილი, რაც ეს ხომ მის თვალწინ ხდება ეს ყველაფერი. ახალგაზრდა უნივერსიტეტია 5 წლის ხომ? ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია. როცა სტუდენტის თვალწინ უნივერსიტეტი თვითონ ზრდის თავის თავს და ეს გაზრდაც მასაც ეხება. ეს არის ძალიან ეფექტური და ძალიან მომხიბვლელი სტუდენტისთვის და სულ ვიძახით რომ ესენი თვითონ არანაირ რეკლამას ისეც არ საჭიროებენ. ეს თვითონ რეკლამაა, ანუ ეს ბავშვები თვითონ თავიანთ ახლობლებს თავიანთ ეს ყველას უზიარებენ. ელჩები არიან, ასე განიხილავთ მათ? ფაქტიურად კი, იმიტომ რომ განსაკუთრებით ეხლა მქონდა რომ არაბების შემთხვევაში ფაქტიურად ასე ვთქვათ მათი რეკომენდაციები ჩამოვიდნენ ერთმანეთის მეგობრები. გამორჩეულად კაი სტუდენტები მყავს არაბების სხვათა შორის. მართლა რა მიმართულებით არიან ისინი სწავლების კუთხით ჩართული? მედიცინის ძირითადად. კი ბატონო, მოდი შევისვენოთ და მოკლესარეკლამო ჭირის შემდეგ შევაჯამოთ ასევე ჩვენი საუბარი არა მხოლოდ დღევანდელი თემის ირგვლივ, არამედ მიმდინარე სეზონის გარშემოც, რომელიც უკავშირდება განათლების საკითხებზე საუბარს ვიჟენ უნივერსიტეტთან ერთად. მარიამ შოშიაშვილი, სტუდენტური სერვისების ოფისის ხელმძღვანელი და მამუკა ხანთაძე, ვიჟენ უნივერსიტეტის მედიის ხელმძღვანელი. გადაცემას განათლება რადიო იმედის დღის არხზე წარმოგიდგენთ ვიჟენ უნივერსიტეტი. ვიჟენ უნივერსიტეტი, შექმენი შენი მომავალი. რეკლამის დრო რადიო იმედზე. განსაკუთრებული შეთავაზებები დენური უკმარისობის სამკურნალო მედიკამენტებზე მხოლოდ ფარმადეპოში. დენოლექსი, ტაბლეტი და გელი 19.90-ად, ველოპლანტის ტაბლეტი და გელი 29.90-ად, ტურბომიკრონ G 2/1 ფასად, ხოლო ვარიხემი 30%-იანი ფასდაკლებით. ფარმადეპო, ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნავს. ავეჯის სალონ ფორუმში განათების, ავეჯის და აქსესუარების განახლებული კოლექციები გელოდებათ. მოაწყვეთ გემოვნებიანი გარემო სახლში, ეზოებსა თუ ტერასებზე. შეარჩიეთ ყველაფერი ერთ სივრცეში. აღმაშენებლის ხეივანი 12 კილომეტრი. ახალი ნათება, ფორუმი, გოციე. საუკეთესო პირობები ბაზის ბანკისგან. იპოთეკური სესხილარში მხოლოდ 7.77%-დან, ეფექტური 9.3%-დან. შეიძინეთ, ააშენეთ, გაარემონტეთ თქვენი ოცნების სახლი ბაზის ბანკის იპოთეკური სესხით. იცით, სად არის მწვანე ტბა? ეწვიეთ მთიან აჭარას. აღმოაჩინეთ ნაცნობი აჭარის უცნობი ადგილები. იმოგზაურეთ აჭარაში. სოკარი წარმოგიდგენთ განახლებულ ენერჯი ბარათს. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე ისარგებლე სპეციალური საზაფხულო ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებასთან ერთად თქვენ მიიღებთ დამატებით 3 ქულას, ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებასთან ერთად 2 ქულას. გადმოიწერე აპლიკაცია სოკარჯეო და მართე განახლებული ენერჯი ბარათის 3 ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადაცვლა. სოკარი, მართე ენერგია. რენოს ცენტრი წარმოგიდგენთ ევროპული წარმოების 2019 წლის ყველაზე ელეგანტურ და კომფორტულ crossover-ს რენო კაპტურს. 5 წლიანი საგარანტიო პერიოდითა და უმაღლესი 5 ვარსკვლავიანი უსაფრთხოების შეფასებით. აქციის ფარგლებში რენოს ცენტრის საჩუქრად გთავაზობთ 1 წლიან ტექნიკურ მომსახურებას. გვეწვიეთ ჯორჯ ბალანჩინის 34-ში, ისარგებლეთ ტესტ-დრაივით და აღმოაჩინეთ განსხვავებული სტილი. დაგვიკავშირდით 2 53 18 00. ფინგა ბანკის ფულადი გზავნილების აქცია დაბრუნდა. ჩაერთეთ აქციაში, იაქტიურეთ და მიიღეთ ფულადი პრიზები. შექმნით თქვენი გზავნილების ისტორია ფინგა ბანკში. დაგვირეკეთ ფიფკი 49 49. სოკოვანი ინფექცია მნიშვნელოვნად აზიანებს კანსა და ფრჩხილებს. ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი წვეთებისა და კრემის სახით ღრმად აღწევს დაზიანების ადგილას და ეფექტურად ებრძვის სოკოვან ინფექციას. ექსოდერილის მაღალი ეფექტურობა დასტურდება მისი 40 წლიანი გამოცდილებით მსოფლიო ბაზარზე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ლიდერ კარდი, ლიდერ ბეთისგან. აიღე ლიდერ კარდი მარტივად მთელი საქართველოს მასშტაბით და გაანაღდე თანხა საქართველოს და TBC ბანკის ბანკომატებიდან საკომისიოს გარეშე. ან გადაიხადება
ბარათით და დაზოგე მეტი. ლიდერ კარდის მფლობელები მიიღებენ 4%-იან ფასდაკლებას ვისოლში, 5%-იან ფასდაკლებას პარის სუპერმარკეტების ქსელში, ასევე 20%-ამდე ფასდაკლებას რესტორნებსა და ავტოსამრეცხაოებზე. აიღე ლიდერ კარდი, სახლიდან გაუსვლელად. ლიდერ კარდი, მართე შენი დაცული ბარათი. 233 159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. სეზონის სპონსორია ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი. სამშენებლო და სარემონტო მასალების ყველა საერთაშორისო ბრენდი ერთ სივრცეში. 2060101 modus.com/g. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. გადაცემას განათლება რადიო იმედის დღის არხზე წარმოგიდგენთ ვიჟენ უნივერსიტეტი. ვიჟენ უნივერსიტეტი. შექმენი შენი მომავალი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ განათლება დღის არხზე გრძელდება ღია ეთერში ყოველ ოთხშაბათს სწორედ ამ დროს ვიჟენ უნივერსიტეტთან ერთად განათლების საკითხებზე ვსაუბრობ თანაწამყვან მამუკა ხანთაძესთან ერთად. გამეჩინა იმაზე რაც საუბრობთ. ხო. განათლება იყო სარეკლამო ჭრის დროსაც ჩვენი საუბრის თემა და ხო, სავალალო რაღაცებზე ვისაუბრეთ, რომელიც მე მგონი ჯერ ადრია ეთერისთვის. ხანდრო შეგვიძლია. აუცილებლად ვისაუბროთ იმ თემაზე, რომელიც არის ზოგადად განათლებისთვის დამახასიათებელი პრობლემები, რომლის შესახებაც საუბრობენ და დაიწყო აქტიურად საუბრები და ვიტოვებთ იმედს, რომ კიდევ უფრო აქტიურად გადაიდგმებენ აბიჯები მათ აღმოსაფხვრელად. თუმცა ამ ჭრილში ძალიან საინტერესოა რას აკეთებს ვიჟენ უნივერსიტეტი არსებული პრობლემების დაძლევისთვის. რა ძირითადი პრობლემები სტუდენტებს, მოდი ამ შეკითხვით დავიწყოთ. მაშინ მარიამთან საუბარი, რომელიც გახლავთ სტუდენტური სერვისების ოფისის ხელმძღვანელი და კიდევ ერთხელ წარმატგენ მას, მარიამ შოშიაშვილი. მარიამ, რა არის მთავარი პრობლემები, გამოწვევები უფრო მეტად, ხო? დავარქვათ სტუდენტებისთვის პირველივე დღიდან და რას აკეთებთ თქვენ იმისთვის, რომ მათი ეს გამოწვევები დროულად დაძლიოთ? სწორად აღნიშნეთ, რომ ძირითადად ალბათ უფრო გვაქვს გამოწვევები. და ეს პრობლემა გამოხატული ძალიან საინტერესოა გამოწვევების რა თქმა უნდა ცხოვრება, რადგან წარმოუდგენელია მის გარეშე განვითარდა. კი, ახლა ეს უნდა მეთქვა, რომ ნამდვილად გამოწვევების გარეშე ძალიან რთული იქნებოდა უკვე შემდგომი ნაბიჯების გადადგმა. ალბათ ძირითადი გამოწვევები არის ის, რომ მეტნაკლებად ექნებათ ხოლმე ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური პრობლემები, ალბათ ამაზე ანიც გესაუბრებოდათ. კი ბეტონო, ჩვენ ვისაუბრეთ. ასულ ოთხშაბათს. ადაპტაციის სიტუაცია აქვს. ვით უფრო თუ გავითვალისწინებთ, რომ დიდი ნაწილი არ წარმოადგენენ ეთნიკურად ქართველებს, შესაბამისად მათთვის შესაძლებელია ჩვენი ცხოვრების სტილიც კი განსხვავებული იყოს და გარკვეულ სტრესთან ასოცირდებოდეს. დიახ, ამ ნაწილში აქვს უფრო მეტად და ნუ ძალიან გვეხმარება ეს ჩვენი ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, დახმარების ცენტრი, რომელიც მაქსიმალურად უზრუნველყოფს მასის საჭიროებების გამოვლინებებს და შემდეგ უკვე დახმარებას. ძალიან საინტერესოა, თქვათ ფორმატიც, ხო? არა მხოლოდ ინდივიდუალურ ჭრილში, არამედ ჯგუფურ სტილში განიხილავენ საკითხებს და ძალიან საინტერესო ცხადია ამ ფორმატში გადაწყვეტილი, ასე ვთქვათ, აბიჯები შემდგომ. მაგრამ ძირითადად რომ გითხრათ, ესეთ გამოხატული მე მუშაობ დაახლოებით 1 წელია და კონდა ესეთი გამოხატულ პრობლემასთან რაღაც რთულ პრობლემასთან არ მქონია. არ მქონია სიმართლე რომ გითხრათ, ძირითადი ნაწილი მოდის ამ ფსიქოლოგიურ სტრესთან, გამკლავებასთან და აი არაადაპტირებად გარემოებებთან თვითონ უკვე როგორც სტუდენტები მოგეხსენებათ რომ არიან რაღაც ზოგი გარდატეხის ასაკშია ეგრეთ წოდებული, ზოგი რაღაც უფრო რთულად ეგუება, ზოგი უფრო მარტივად. და yani ძალიან გვეხმარება მისი ჩართულობა და მისი ოფისი. მამუკა, რა ჭირდება დღეს სტუდენტებს ცხოვრებისთვის? ცხოვრების სტილი ზოგადად სტუდენტური, რას მოიცავს და რაზე ორიენტირებული ვიჟენ უნივერსიტეტი კონკრეტულად აი ამ საკითხებთან მიმართებაში? ჩვენი მთავარი ამოცანა არის განათლებასთან ერთად გაუზარდოთ სტუდენტს თვალსაჩინო. ჩამოყალიბდეს მისი ფასეულობების სისტემა, რომელიც დაყრდნობილი იქნება არა მხოლოდ მის კონკრეტულ ბედნიერებაზე, არამედ ზოგადად ბედნიერებაზე, მის გარშემო მყოფთათვის. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ამ ტიპის ამოცანა უზრუნველყოფს იმ განათლების ხარისხსაც, რომელსაც ის შეიძეს და იმ განათლების
რესურსად ქცევასაც, რომელიც შემდეგ უნდა დახარჯოს და ბუნებრივია გამოიყენოს ცხოვრებაში. ეს ყველაფერი ვფიქრობ, რომ არის კომპლექსური. მე ვყვებოდი ოქსფორდის მაგალითებზე და მაშინ დავწმუნდი, რომ ეს არის სწორი მიდგომა, ზუსტად ასეთი მიდგომა აქვს იქათაც და პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ალბათ მე მგონი პირველები ვართ, ვინც აი ამ მიმართულებით დავიწყეთ ფიქრი. მე არც გამიგე არც მეგულება სხვა რომელიმე უნივერსიტეტის შეიძლება გადასარევი ხალხი აქვს კარგად ასწავლიან, მაგრამ თვითონ მიდგომა რომ არა მხოლოდ განათლება, არამედ ზოგადად ადამიანის ცხოვრების ის წლები აქციო მისთვის ყველაზე ძვირფას წლებად და შემდეგ ეს ყველაფერი თავის პროფესიონალიზმში გამოხატოს, ეს არის ჩვენი მთავარი დანიშნულება. მე ჩვენ ვფიქრობთ ასე. და ვცდილობთ რომ ეს შევასრულოთ. თქვენ გაქვთ ძალიან განსხვავებული მიდგომები დაფინანსების თემასთან მიმართებაში სტუდენტების. როგორც კი დავიწყეთ ჩვენ რამდენიმე თვის წინ გადაცემა განათლება დღის არხზე ვიჟენ უნივერსიტეტთან ერთად იქედან მოყოლებული ვსაუბრობდით, რომ თქვენ პერიოდულად შარშად მაგალითად გქონდათ დაფინანსების სისტემა, როცა თუ პირველ შემოხაზავდით ვიჟენ უნივერსიტეტს სრულ დაფინანსებას თავაზობთ. შემდგომ თქვენ მიხვდით, რომ რაღაცა გადააფასეთ, ხო, ღირებულებები და მიხვდით, რომ ადამიანის საჭიროებაზე უნდა იყოს ორიენტირებული. მომიყევით თუ შეიძლება ამ პროცესის და შედეგის შესახებ, რადგან ვაჭამებთ დღევანდელად, ეს მე მგონია, რომ ეს არის ძალიან კარგი მიდგომა დაახალისო სტუდენტი იმისთვის, რომ საზოგადოების ცხოვრება გარკვეულწილად გაამარტივოს თავისი მიგნებებით, გადაწყვეტილებებით, უნარებით. ზოგადად ორშაბათს გვაქვს ხა ბოლო დაჯილდოება, მე მგონი კიდევ 5 სტუდენტი დაჯილდოვდება, რომელიც მიიღებს სრულ დაფინანსებას, აბიტურიენტი უпростоრედ. ჩვენი მიდგომა შეიცვალა ამ მიმართულებით და ამას ჰქონდა თავის მიზეზები, ბუნებრივია ამ მიზეზებზე არ ვისაუბრებ, მაგრამ ვიტყვი რა იყო იდეა. ჩვენ შევთავაზეთ აბიტურიენტებს შეეცოთ სპეციალური ფორმა განაცხადის, სადაც ძალიან მოკლე 100-180 სიტყვაზე იყო საუბარი. აი ამ კონცეფციის ფორმას უფრო კონცეფციის ფორმაში შემოგთავაზებდნენ იდეას, რომ როდესაც ისინი დაამთავრებდნენ ჩვენ უნივერსიტეტს, აი სრული დაფინანსების მიღების შემდეგ, რა კონკრეტული იდეა ექნებოდათ მან საზოგადოებისთვის საჭირო და ისეთი იდეა, რომლის რეალიზაციასაც შეიძლება მათაც მიიღოთ მონაწილეობა. ამან გარკვეულწილად ყველამ ვერ გაიგო. Only ასე ვთქვათ, ბევრმა გაიგო, ბევრმა ძალიან კარგი რაღაცებიც მოგწერა, მაგრამ ჩვენ შევეცადეთ, რომ ჩვენი მიზანი იყო, რომ სტუდენტებს გაეაზრებინათ, რომ მხოლოდ განათლებით არ ხდება. ანუ ის განათლება, რასაც მიიღებს ჩვენ უნივერსიტეტში, ის არ არის ესეთი შემოსავლის წყარო მხოლოდ შემდგომში, რომელიცაც ამ პროფესიით მიიღებს. გარკვეულწილად მისი სოციალიზაცია, მისი პიროვნული თვისებების გაუმჯობესება, პასუხისმგებლობები აუცილებლად. შემოქმედებითობა გვინდა გავზარდოთ. აი ყველაზე მთავარი ფუნქცია ადამიანის, მე მგონი ყველა პროფესიაში შემოქმედებითობა. ამ საკითხებზე უკვე კარგია. უკვე კარგია, ადამიანი გეუბნება რომ გიფინანსებს თლიან იმას, ოღონდ შემიძლია იდეა რას გააკეთებ კარგს ადამიანებისთვის. ხო, თვითონ ესეც ხო რამდენიმე ასეულმა ადამიანმა გაიგო, რომ ვიღაც ამაზე ფიქრობს. ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ბევრი მხრივ, მაგრამ იმ ხო, ასეულობით წერილი უკვე შემოვიდა, როგორც ვიგებთ. საერთოდ ჯამში რამდენი დაფინანსდება? უკვე დაფინანსდა თუ არ ვცდები 20-მდე და აი კიდე დაემატება ალბათ 30-მდე სტუდენტი. 30-მდე სტუდენტი მხოლოდ იმიტომ, რომ მან იფიქრა საზოგადოების საჭიროებებზე სრულ დაფინანსებას. სრულ დაფინანსებას ნიუჟენონის. სწავლების სრული პერიოდის განმავლობაში 100%-იან განციღებს ფაქტობრივად. ფაქტობრივად, იმისთვის უბრალოდ იდეა გაუჩნდა. როგორ მინდა ეს იდეები გაგვეცანი რა ერთხელ. აი, ბოლო დასრულდება და გაგასცემთ კიდევაც იდეას. შევეჯამოთ ჩვენ სეზონი. და ზოგადად უნივერსიტეტის საქმიანობა ამ ეტაპამდე. რა ძირითადი მიმართულებები გაქვთ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, როცა ვსაუბრობთ ვიჟენ უნივერსიტეტზე, მაშინ როცა ჩვენ ვსაუბრობთ ახალ ხედვაზე, აქვე უნდა აღინიშნოს, რადგან საუბრისას ახსენეთ, რომ თავადაც ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტი და სტუდენტებთან ერთად ვითარდება, ცხოვრების გააქტიურების კუთხეს გულისხმობთ, რადგან პროგრამები, ვთქვათ, იდეა, ძირითადი კონცეფცია, რაზეა დაფუძნებული, როგორ მიდიხართ, ინგლისურენოვანია სწავლება, შესაბამისად, ონლაინ ბიბლიოთეკა რამდენად გიწყობთ ამ ყველაფერში ხელს? ჩვენ გვაქვს 4 ძირითადი პროგრამა, ეს არის სამართალი, მედიცინა, ბიზნესი და პოლიტიკა დიპლომატია. ამ სწავლა არის ინგლისურ ენაზე, როგორც აღნიშნეთ. ჩვენი
გარდა იმისა, რომ მართლა ძალიან კარგი პროგრამები გვაქვს, აი მართლა ძალიან კარგი, ჩვენი უნივერსიტეტი ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს პრაქტიკულ სამუშაოებს და მეცადინეობებს. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს მედიცინის სკოლისთვის ჰოსპიტალი, ანუ ჩვენ უნივერსიტეტი ფლობს ჰოსპიტალს, სადაც ბავშვები გადიან პრაქტიკას, პირდაპირ მნიშვნელობით. სამართლის სტუდენტებისთვის გვაქვს ასევე ეს იურიდიული ცენტრი, იურიდიული კლინიკა, სადაც ასევე ისინი ძალიან საინტერესო პროექტი გაქვს, სადაც იწვევთ არა მხოლოდ თქვენი უნივერსიტეტის, არამედ სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებს. აი სამართლის ისა მედიაციის და ყველაფერი განსხვავებული. კი, ეს აი ახლა ხან დასრულდა ზუსტად ისა კონკურსი, მშვენი რომ ჩაიარა ძალიან კარგ ვითარებაში, ძალიან და რაც თავი ყველა მოტივირებული წავიდა იქიდან და ბუნებრივია ჩვენ ეს სტიმულია რომ მსგავსი პროექტები გავაგრძელოთ. ბიბლიოთეკა გვაქვს, ნუ არ ვიცი, როგორც ისე ჩვეულებრივ წიგნადი ფონდი, ასევე ონლაინ სერვისები, რომელიც ათეულობით მილიონ წიგნს მოიცავს. ეხლა დღე-დღეზე ამოქმედება ჩვენი ეს ბიზნეს ინკუბატორის ტიპის ოფისი ახალ კორპუსში, რომ სადაც იქნება ნებისმიერ მსურველს შეიძლება მოვიდეს, დაჟეს, იმუშაოს, ინტერნეტში შევიდეს, რაღაც კვლევები აკეთოს, ნებისმიერ მსურველს ქუჩიდანვე. იდეები, ენის შემსწავლელი კურსები ჩვენი პერსონალისთვის ყველა ეტაპზე ჰოსპიტალიდან ყველასთვის აბსოლუტურად უფასო, ისევე იმ ბავშვებისთვის, ვისაც ინგლისური ჯერ ჩააბარა და ვერ იმ დონეზე არ აქვს ლექცია მოისმინოს თქვათ კარგად და შემდეგ კარგადაც ისწავლოს, იმათვისაც არის სპეციალური კურსები ასევე უფასო. კიდე რა გვაქვს? და გავიგეთ რომ სტუდენტური ცხოვრების ძალიან საინტერესო ეტაპი იწყება, უკვე არსებობს კლუბები, კი ბატონო. ეხლა რეაბილიტაციის ცენტრი, რომელიც ასევე ახლა მალე შევა ქმედებაში, ასე ვთქვათ, სპორტული კომპლექსი, რომელიც უნდა ავაშენოთ ზარმაზარი თავის მოედნებით და ახსენეთ ეკოკამპუსი, საუბრის ასეცში აღნიშნა მარიამმა და მინდა კითხოთ და დავასრულოთ ამით საუბარი რა. საჯინიბოც გვაქვს. მართლა რა საინტერესოა. ბავშვები სპეციალური აი ესეთი შეზღუდული ბავშვები მოდიან და იმათთვის ეს რეაბილიტაცია რა თერაპია გაქვს? ძალიან საინტერესოა. კიდევ აღმოჩენა და რაც თავი რა უგრძელდებით გარემოს ზრუნავთ ბუნებაზე და ეკოკამპუსიც არის ძალაში ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის. განათლების საკითხებზე საუბრის გააქტიურებისთვის. გისურვებთ წარმატებები თქვენ სტუდენტებთან ერთად. ნინი, მინდა ვისაგებო შემთხვევით შენ გადაგიხადო დიდი მადლობა. აი ახლა ეს ეტაპი დავხურეთ ახლა ჩვენ აქ. იმიტომ რომ პირადად გეტყობოდა ეს დაინტერესება ჩვენი ყველაფრით და აშკარად ვატყობთ რომ ეს კაი გულშემატკივარი შევიძინეთ და დიდი მადლობა ამისთვის. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა თქვენ საქმიანობისთვის რომელსაც ეწევით და უღმესი მადლობა რომ რადიო იმედის მსმენელს მიეცით შესაძლებლობა სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით არა მხოლოდ მიიღო ინფორმაცია, არამედ გარკვეულწილად ინტერაქტივში შემოსულიყო ინტერაქციაში თქვენთან და მიიღო მისთვის საინტერესო შეკითხვებზე პასუხი. განათლება დღის არხზე ამ სეზონზე დასრულებულია. ერთმანეთს შევხვდებით სექტემბრიდან ვიჟენ უნივერსიტეტის სტუდენტური სერვისები იყო. დღევანდელი გადაცემის მთავარი სასაუბრო თემა მარიამ შოშიაშვილი, სტუდენტური სერვისების ოფისის ხელმძღვანელი და მამუკა ხანთაძე, ვიჟენ უნივერსიტეტის მედიის ხელმძღვანელი, გადაცემის თანაწამყვანი. დიდი მადლობა. დღის არხი ცხადი გრძელდება და მოკლე სარეკლამო ჭირის შემდეგ ჩვენ დღის მთავარ თემებზე ვისაუბრებთ. გადაცემას განათლება რადიო იმედის დღის არხზე წარმოგიდგენთ ვიჟენ უნივერსიტეტი. ვიჟენ უნივერსიტეტი შექმენი შენი მომავალი.